და მოდით ერთად გავიცნოთ სამარცხინო მძღოლები. გაიცანით სამარცხინო მძღოლები ამ სახელწოდებით სოციალური გვერდი Facebook-ზე დიდი ხანია პოპულარობით სარგებლობს. გვერდის ერთადერთი დანიშნულება ნებისმიერმა მოქალაქემ, ვინც წუხ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის ფაქტებზე და აქვს საშუალება ძალიან მარტივად ტელეფონით გადაიღოს, როგორ არღვევენ მძღოლები ქუჩაში პარკინგისა და მოძრაობის წესებს, ანუ როგორ ყრიან მგზავრობისას ავტომანქანებიდან ნაგავს, შეუძლიათ ეს ფოტო ვიდეო მასალა ამ გვერდზე გაავრცელონ. ამიდიამ უფრო ფართო მასშტაბი სოციალურ ქსელებში მიიღო. ერთი სიტყვით ნამდვილად ჯობს საკუთარი ავტომანქანის ამ გვერდზე ნახვას საზოგადოებრივი წესრიგი დავიცვათ. აქ დგას და სხვანაირად რა თარძალულს პარკირება გონია აქ ამას. საკუთარი სამშობლოს ტრასას დაათხლიშეს ფანჯრიდან გადმოგდებული ლიტრა ნახევრიანი ცარიელი პლასტმასის ბოთლი. ფოტოები თანდართული შეფასებებით, მიზანი გავიცნოთ სამარცხვინო მძღოლები. გვერდი, რომელიც ბოლო პერიოდში სოციალურ ქსელში განსაკუთრებით პოპულარულია სწორედ ამ სახელწოდებისაა. კვეთრი მანევრები, არასწორი გასწრება და პარკირება, დაუდევარი მძღოლებისა და ქალაქში ავტომანქანების მოძრაობას საზოგადოების ნაწილი სწორედ აქ განიხილავს. სამარცხვინო მძღოლების მსგავსად უკულტურო მძღოლებისა და მათი ავტომანქანების მოძრაობის უცნაურ მანერას განიხილავენ კიდევ ერთ გვერდზე. უპასუხისმგებლო მძღოლები. აქ განხილვის მთავარი თემა რამდენიმე დღის წინ ატვირთული ფოტოა. ავტორი ირწმუნება, რომ მგზავრები ნაგავს მანქანიდან პირდაპირ ქუჩაში ყრიდნენ. გვერდების ადმინისტრატორებიდან მხოლოდ ერთი გამოგვეხმაურა, თუმცა მან ჩვენთან ღიად საუბარი არის ურვა. მოტივი მძღოლების მხრიდან მის წინააღმდეგ დაწყებული მუქარაა. როგორც აღმოჩნდა, ეგრეთ წოდებული სამარცხვინო მძღოლები მხოლოდ ქალაქში წესების დარღვევით არ შემოიფარგლებიან. მარტივი მაგალითად წეთ შეიძლება მეოთხე ესამე ხაზიდან გაახსენდა, რომ მოხვევა უნდა აქ და გადაკეთდა მთელი პეკინი. სოციალურ ქსელში გავრცელებული ფოტოების რეალური ვარიაციების თანახავად ქალაქში ჩვენს გავედით. დიდობა საავტომობილო ფედერაციის მრბოლელი გვიწევს. სანდრო ლომაძე გვიყვება, რომ 23 წელია საჭეს მართავს და მსგავსი ტიპის დარღვევებს ყოველდღიურად აწყდება. ამბობს, რომ ქალაქში მოძრაობისას მძღოლებს ხშირად შინაგანი კულტურა ღალატობთ. რამდენიმე წუთიანი გასეირნებისას უკულტურო მძღოლები ჩვენს ვიპოვეთ. ტიპიური მაგალითი ხო რა ვიპოვეთ? შუქნიშანზე არ რაღაცა ასობში და ვიღაცა ჭკვიანი ყოველთვის აღმოჩნდება, გადავა შეხვედრულზე და წამოვა ჩაურის ას მანქანას. რაც შეეხება პარკინგს, მრბოლელი ამბობს, რომ მძღოლების ქცევასთან ერთად პრობლემას პარკინგის გაუმართავი სისტემაც ქმნის. ტროტუარზე ხედავთ, რომ არის გაჩერებული რამდენიმე ავტომანქანა, რომელიც პირდაპირ ხელს უშლის ქვეითად მოსიარულის მოძრაობაში. რაც შეეხება აი ამ ავტომანქანას, ეს არ არის ტროტუარზე გაჩერებული, მაგრამ ის არის ტროტუარის გაგრძელებაზე გაჩერებული. კანდელაკის ქუჩა და ტროტუარი, სადაც წესით მხოლოდ ფეხით მოსიარულეები უნდა მოძრაობდნენ, დღეს რამდენიმე მანქანის პარკინგის ადგილადაა ქცეული. ტევესამის გადაცემა ავტორბულის ავტორები გვიყვებიან, რომ მსგავსი თემებით ისინი ყოველთვის ინტერესდებიან. მათი გადაცემის მთავარი მიზანი სწორედ მძღოლების თვითშეგნების ამაღლებაა. თუმცა ქალაქში რომ მსგავსი ტიპის დარღვევები ხშირია და რომ ეს ქუჩა გამონაკლისი არაა, ეს აშკარაა. ჩვენ წინაშე უკვე ორი ავტომობილი დგას, რომელსაც უკვე დარღვეული აქვს პარკირების წესები, იმიტომ დგანან ისეთ ადგილას, სადაც ფეხით მოსიარულეები უნდა ელოდებოდნენ გაჩერებაზე დგანან და მანქანები არღვევენ უკვე წესრიგს. ქალაქში მძღოლები დადგენილ წესებს რომ ხშირად არღვევენ, ერთი შეხედვითაც ჩანს. ეს კადრები ჩვენმა კამერამ სანაპიროზე დააფიქსირა, იქ სადაც ყველაზე ხშირი მოძრაობაა. ერთ შემთხვევაში მძღოლმა ავტომობილი რამდენიმე წუთით თითქმის შუაგზაზე გააჩერა. საქმის მოგვარების შემდეგ კი აუჩქარებლად გადმოჭრა ქუჩა და ტერიტორია დატოვა. მეორე შემთხვევა ზუსტად 50 მეტრში დავაფიქსირეთ. ეს უცნაურად გაჩერებული მანქანა ხელს ძირითადად საზოგადოებრივ ტრანსპორტს უშლის. თუმცა მის მეპატრონეც როგორც ჩანს გაჩერების დროს ამაზე არ უფიქრია. მესამე შემთხვევისას კი სწრაფად მოძრავი ავტომანქანების ფონზე ერთ-ერთმა მძღოლმა უკუსვით საავარიო სიტუაცია რამდენჯერმე შექმნა. უკულტურო მძღოლებზე საუბრობენ თავად ავტომანქანების მფლობელებიც. ისინი ვინც მსგავს შემთხვევებს ყოველდღიურად აწყდებიან. მძღოლების დაუდევარი ურთიერთობა სხვა მძღოლებთან რა. კადასტრებაზე რა, ჩემპიონატია რა მოკლედ აქ. ყველაზე შეხერება. პირველ ხაზიდან მეორეზე მესამეზე გადადიან, მესამედან პირველზე გადადიან. მაჩვენებელს არ არის შეძენ. ხოლო დედაქალაქში 400,000-მდე ავტომანქანა მოძრაობს. თუმცა თუ სოციალური ქსელების მომხმარებლებსა და ამ დარგის სპეციალისტებს დაუჯერებთ, ძღოლების ნაწილმა ან ტარება არიცის, ან შინაგანი კულტურა ხშირად ღალატობ და არასწორი ქმედების გამო საკუთარ თავსაც იგდებენ საფრთხეში და სხვასაც პრობლემას უქმნიან. გამარჯიკლაურმა დღეს ნამდვილად კარგად შეითავსა პატრულის ფუნქცია.